Ჩვენ აქ იმისთვის ვიმყოფებით, რომ ქართველი სამხედროებისთვის დამკვირვებელ შემფასებელთა ინსტრუქტორის კურსი განვახორციელოთ. კურსზე 22 ქართველი სერჟანტ-ოფიცერი ყავს. Ჩვენ ვამზადებთ მათ იმისთვის, რომ იყვნენ ინსტრუქტორები და შეძლონ დაგეგმონ და განახორციელონ ანალოგიური სწავლება ქართველი სამხედროებისთვის. მათ ამისთვის ყველანაირი უნარი ექნებათ. Კურსის მიზანია მომზადდეს შემფასებელ დამკვირვებელ მაკონტროლებები, რომლებიც შემდგომში მოამზადებენ 20-ის დამკვირვებელ მაკონტროლებს.